რამე ყავს საქართველოს უნივერსიტეტში ყუდრო და კომფორტული გარემო. ის ფაქტი, რომ საქართველოს უნივერსიტეტი მუდმივად გვთავაზობს გასწვრივ პროგრამებს მთელ მსოფლიოში. და ბოლოს, სამართლის სკოლის დირექტორი, რომლის ვინაობასაც საიდუმლოდ დავტოვებ. გარემო, ის ფაქტი, რომ უნივერსიტეტის სტუდენტებს ხელს უწყობს დასაქმებაში და ლექტორები. რა მიყვარს? მეგობრული გარემო და ის ფაქტი, რომ აქვე ყავა ჩემი საუკეთესო მეგობარი. საქართველოს უნივერსიტეტში მიყვარს მრავალფეროვანი და საინტერესო სტუდენტური ცხოვრება, ის ადამიანები, რომელიც ამ უნივერსიტეტმა მაჩუქა და ჩვენი დიდი ოჯახის პატარა წევრი გელა. პრაქტიკული საგანმანათლებლო პროცესი, ექსკურსიები და ჩვენი ბიბლიოთეკა. რატომ მიყვარს საქართველოს უნივერსიტეტი? იმიტომ, რომ მაქვს ძალიან მოქნილი სასწავლო გრაფიკი, ასევე არის მულტიკულტურული გარემო, რაც მაძლევს შესაძლებლობას, რომ ყავდეს მეგობრები 70-ზე მეტი ქვეყნიდან და ასევე გვაქვს მყუდრო ბიბლიოთეკა. მოკლედ, რა მიყვარს საქართველოს უნივერსიტეტში? პირველი, სტუდენტური ცხოვრება უნივერსიტეტში, მეორე, ყველა ის შესაძლებლობა, რასაც საქართველოს უნივერსიტეტი მაძლევს და რა თქმა უნდა, მესამე, ჩვენი ცნობილი ლობია.